Sertaşörs okulabilse de gazlabilse abjos ayrexis programis pargabşi Amerikeli kolegebis axaltsixis telema uqebelshi viziti dasrulda. Pensilvaniya shtatis khalakeras telekompaniis tsarmomadgenlebmas stumrobas sheaphases da aghnishnes rom pirveli viziti shemdeg arxshi bevri ram sheitsvala. Ori televiziis tanamshromlobis nishnat dges WICU-s meskhri arxisgan simboluri sachukari gadaetsa. Ეს არხი არის შესანიშნავი და ხალხი არის შესანიშნავი ამ არხზე. პროფესიული კუთხით ვიცი რომ ძალიან კარგ საქმეს გააკეთებ და უფრო პოპულარულები გახდებით ვიდრე ახლა ხართ. ჩვენი ბოლო ჩამოსვლის შემდეგ ძალიან ბევრი რაღაც გაითვალისწინეთ, გამოასწორეთ, დაგვახვედრეთ ახალი პროდუქტი შედეგი და ძალიან გვწდება გული ხარო მივდივართ. ჩვენი მეორე ქვეყანა არის აქ, ძალიან ბევრი მეგობარი გავიჩინეთ, როგორც მე ასევე ტერი. I am so grateful that I had the opportunity. ძალიან მადლობელი ვარ, რომ მომეც ამის შესაძლებლობა აქ ჩამოვსულიყავი. როგორც ერთი ოჯახი აქ ისე ხართ. მიმედოვნებ, რომ კიდევ ჩამოვალ აქ. გაიზრდებით პროფესიული კუთხით და გახდებით უფრო წარმატებულები. თქვენ ჩემი ოჯახის წევრები ხართ. ამერიკელი კოლეგები მეცხრე არხში სარეკლამო და საინფორმაციო სამსახურების და შემოქმედებითი ჯგუფის მუშაობას ერთი კვირის განმავლობაში დააგვირდნენ. მათ ტელეკომპანიის სამომავლო გეგმები ერთად შეიმუშავეს და ქართველ კოლეგებს რჩევები მისცეს. არხის გენერალური დირექტორი იმედოვნებს, რომ მათი მეორე ვიზიტი მაუწყებლისათვის შედეგიანი იქნება. მათი შეფასება იყო, რომ წინსვლა და ზრდა ნამდვილად არის, რაც ძალიან მახარებს. იმედი მაქვს, რომ უკვე მეოთხე ეტაპი ჩვენი ურთიერთობის იქნება კიდევ უფრო ნაყოფიერი, ვიდრე ეს იყო და ძალიან მალე გავიგებთ იმ ოთხი ადამიანის ვინაობასაც, ვინც არჩია თვითონ ფონდის წარმომადგენელმა, მაგრამ დიდი წვლილი ამაში ჩვენ ამერიკელ კოლეგებს მიუძღვით. ტელეკომპანია მეცხრე არხის თანამშრომლები მეოთხე ეტაპის ფარგლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში თებერვლის თვეში გაემგზავრებიან. შეგახსენებთ, რომ ორმა უწყებელს შორის ურთიერთობა ივნისის თვეში დაიწყო, რა დროსაც მეცხრე არხს ორი ამერიკელი კოლეგა ესტუმრა. სექტემბრის თვეში კი უკვე პენსილვანიის შტატში ახალციხის ტელევიზიის ოთხი თანამშრომელი გაემგზავრა. მეოთხე დასკვნითი ვიზიტით აირექსის პროგრამის ფარგლებში WICU-სა და მეცხრე არხს შორის პარტნიორული ურთიერთობა სრულდება.